Moțiile crepa de export de activuri fazășe, tunțan armoble, gamut sau obisnuit în șed canon. Oamenii doba transportele bis problema, dar și per hebebi sa exporto documentații smige bisas. Es gamut sau obisnuit arestul ceamon atualia razet smit arme bicivian. Logoria vitareba moțiile bazar ze sa dara pasa de ide bat greisatis cartuli moțiile. Compania agri tacis generalului manageri David Makashvili guert deba pentru pereterși. David Mogi salmebit raris Levandeli sezonii sunt tavari gamut sau obisnuit. Gamotsoebi faktorulat ektegio aqs uke ramondenime tselia, dindat aritsueba vitareba am kutxit. Gamotsoebi aris zalian bevri. Moghesenebat ro an moci aris malkuchebadi produkti, an dzividadi gamotsoeba avnishvan dakavshirebit aris is rom es logistikuri vtkat jaqvi, tsivi jaqvi ase vtkat arasdan aron dairgos. Shesabamisad chventan zalian rtulia rom es jaqvi ar dairgos, sadgan იგივე სახელო გადაზდების კუთხით გვაქვს ერთი ტერმინალი, ხშირად არ არის ადგილები, მიკმოდეს სეზონის პიკში, შესაბამისად მოცვი, ასე ვთქვათ, გარეთ ჩერდება არასამაცივრე პირობებში დიდი ხანი, ასევე პრობლემები გვაქვს იგივე ვთქვათ პროცედურების კუთხით, იმიტომ რომ ვთქვათ, როცა დიდი ასე ვთქვათ სეზონის პერიოდში, ანუ რიგები ასე ვთქვათ შემოსავლების სამსახურში და ასე შემდეგ, ანუ თუმცა მარტო ეს არ არის ვთქვათ გამოწვევა ამ კუთხით, ზოგადად ანუ ცივი ჯაჭვირო აღხსენი, ანუ პრობლემები მაცივრების კუთხით, შესაბამისი მაცივრების კუთხით და შესაბამისად ეს ჯაჭვი უნდა გაგრძელდეს მთლიანად, ანუ ჩატანამდე, ხო, ასე ვთქვათ, ეს ცივი ჯაჭვი. ეს ხშირად გვერღვევა, რაც მოცვის შემთხვევაში დამღუპველი არის, შესაბამისად აღნიშნულთან გვაქვს ბევრი პრობლემები. მინდა აღნიშნო, რომ სერტიფიკატები ახსენეთ, უბრალოდ თქვენ სერტიფიკატ აცემის კუთხით დიდი პრობლემა არ არის ნამდვილად, პრობლემა არის უფრო ტერმინალის კუთხით და გადაზიდვების კუთხით, რაც ჭინავდი აღმოდება. Diac, răcnii să am tavari am probleme, mai ți vrebze ți s-a obrat. Cu nara erti investiția ze movis minute, ce un hol me bolot le pșirom. Cu at sama ți vreme urne obișnui de bude gar coli investiția bi tumța. Rogurcea se sa cam arisi mai înțara. Riscăm tot cu ni s-a obrdan gamovit antitas cu nas. Rati pe simt la vrebi cu ir de bătai drei sa. Tu istrom rati pe simt la vrebi sa ci roie baziari sau bari. Ყველაფერი ერთმანეთს დაკავშირებული, ანუ მარტო მაცივარც არის პრობლემა, მაგრამ მაცივარზე რომ ვილაპარაკოთ, ანუ ზოგადად მოცვი ყოველ წელს იზრდება, ასე ვთქვათ, ჩვენი მოსავალი, ზოგადად რო სექტორზე ვილაპარაკოთ, შესაბამისად იზრდება მოსავალი, საჭიროა მეტი, ასე ვთქვათ, წარმადობის მაცივრები, შესაბამისად მეტი რეისები და მეტი მყიდველი, ხო, რაც თავარია. Შესაბამისად, ანუ ვთქვათ, ჩარშანტული იყო 1000 ტონა, ვთქვათ, საერთო მოსავალი მთლიანი სექტორის, წელს იქნება 1500 ტონა და ეს რიცხვი ძალიან გაიზრდება, უკვე მომავალი სამ წლის განმავლობაში დაახლოებით 4000-5000 ტონამდე გაიზრდება. შესაბამისად, ჩვენ კომპანიას იგივე პირადად შესაძლოა პრობლემა ნაკლებად შეექმნას, იმიტომ რომ ჩვენ პირადად ორი მაცივარი გვაქვს და ვახერხებთ გარკვეულწილად მიიღებას პროდუქციის და ასევე ჩვენი ბაღებიც გვაქვს და ექსპორტს, თუმცა ეს მცირე ფერმერები ძალიან დაზარალდებიან, რომლებსაც ბატაფ ნახევარი ჰექტარი, 1 ჰექტარი, იმიტომ რომ ისინი თვითონ ვერ გაიტანენ, შესაძლოა უნდა ჩააბარონ მაცივრებს, რომელიც უკვე ადგილები აღარ არის და ამ სექტორში კიდე პრობლემა ის არის, რომ თქვა ყიდველიც არ ყავს ჩვენ, დივერსიფიცირებული არ გვაქვს ბაზრები ისე ჩვენ, რომ იმდენი რაოდენობით ყიდეთ, რომ თქვა ყოველას მოცვი, ანუ საქართველოს მოყოლილ მოცვი მთლიანად ექსპორტზე გაიყიდოს. შესაბამისად ამ კუთხითაც გარკვეული მარკეტინგული ნაბიჯები არის ალბათ გასაგებელი, იმიტომ რომ იგივე ქართული პროდუქციის კუთხით ჩვენი ასე ვთქვათ ცნობადობა არ არის მაღალი. შესაბამისად ყველა ეტაპზე აი არც კი ვიცი რომელი დავასახელო, იგივე ნედლეული კუთების კუთხით იქნება, ნედლეული იქნება, მაცივარი იქნება, გადაზიდვა იქნება, აი ყველგან გვაქვს გარკვეული პრობლემები, მაგალითად იგივე კუთები თუ შესაფუთი მასალა საქართველოში ნაკლებად არის ხელმისაწვდომი, ვიწევს ამის შესყიდვა. გადაზიდვების კუთხითაც გვაქვს პრობლემები გარდა რუსეთისა, რომელზეც ამ ჯერდა მიბმულები ვართ, სამცხარ 95% გადის ექსპორტზე, სხვა ქვეყნებში გვაქვს პრობლემები, რადგან იქ უკვე საჰაერო გზით იგზავნება, შესაბამისად თბილისში არის მხოლოდ ერთი ტერმინალი, რომელიც ასე ვთქვათ სეზონის პიკში ძალიან გადატვირთულია და უკვე შეუძლებელი ხდება იმ ტერმინალით, ერთი ტერმინალით მუშაობა. ასევე ახსენეთ საექსპორტო ბაზრები, რომელიც ძირითადად ხოლმე იგზავნება. Საექსპორტო ბაზრებზე საუბრობდით, გარდა რუსეთისა, რომელიცაც დიდი მოცულობა გადის მოცვის, კიდევ რომელ ბაზრებზე გადის დღეს ქართული მოცვი და ფასებზეც მინდა რომ ვისაუბროთ, დაახლოებით რა ღირს ადგილზე მოცვის ჩაბარება ან შესყიდვა. Და საექსპორტო ბაზრებზეც რა ხარჯი?
Ivnisis dasat spreși aris cum magali pasi, tunca da ahlo, vetru pentru Ivnis ne-am spus ce am adus COVID, adică în bazar de șamă de nahali, mă temu șebi, cu atât virusul este bazar de zăbulă bară, cu atât virusul serbeti, virusul are Belorusia, romul este ahlo, vetru Ivnisis, Ivnisis dasat spreși șemoti, și să vă mulțumesc pase de eclips, cu atât Ivnisis dasat spreși tut, cu atât ce este de la copilul cu arvat, ca dolari, ehlo, cu e pase și adins de ahlo, cu atât food dollars, amazet skip și atavar modian, cu e შემსკი დოლები ასე ვთქვათ. შესაბამისად, უნდა ვეცადოთ უფრო მეტი თქვა სხვა ქვეყნებს ავითვისოთ, ანუ ესე მარტივი არ არის უბრალოდ ამ ქვეყნებისათვის, ეგ იგი ევროკავშირის კუთხით ჭირდება სტანდარტები, შესაბამის სტანდარტები იქნება Global GAP-ი, GRASP-ი თუ SEDEX-ი, რომელიც ასრულებელია, რომ ყველა მაცივარს, რომელიც გაკეთდება, უკვე კონდეს დანერგილი, ან წინასწარ გაითვალისწინებს ყველაფერი, რომ შემდეგ თქვა შევძლოთ, ხო, ნაწილი პროდუქციის მთლიანი მოსავლის ევროკავშირში გატანა მაინც, ჩვენ გვაქვს მაგალითად ეს უკვე ავიღეთ, ევროკავშირს მინდა ვახსენო, აღნიშნო, რომ ანუ ფასები არ არის მაღალი, უკვე მითუმეტეს ამ გეოპოლიტიკურ ვითარებაში ხალხი ელიდება უკვე თქვა მაღალგირებულის პროდუქციის შეძენას. შესაბამისად მოთხოვნა ამ ეტაპზე ვერ ვიტყოდიო თქვა აღემატება მეწარმოება საქსოფლიოში არის ხომ მთლიან ხოცი. შესაბამისად ფასები ევროკავშირის ბაზარზე საკმაოდ დაბალია, ასევე დაბალია იგივე სხვა ქვეყნებში, სადაც ჩვენ გვაქვს საერთოდ დუბაი, ყატარი, სინგაპური, ჰონგ-კონგი და ასე შემდეგ, ხო? მინდა გითხრათ, რომ ფასები იქაც საკმაოდ დაბალია. რაც ანუ დავით, რომ შევაფასოთ ეხლა ხოლმე ამ პერიოდში. დავით, რომ შევაჯამოთ და შევაფასოთ წლევანდელი სეზონი. ძალიან ბევრი გამოწვევა ახსენეთ, მათ შორის ლოგისტიკური ჯაჭვი არის, როგორც ჩანს, სრულად ასაწყობი. ალბათ ამაზე სეზონის დასრულების შემდეგ უფრო მეტად უნდა გააქტიურონ მოცვის წარმოებლებმა მუშაობა, ალბათ შესაბამის უწყებებთან ერთად, თუ გეგმავთ ამ ტიპის მუშაობის დაწყებას და შევაჯამოთ სეზონიც, როგორ შეაფასებდით წლევანდელ სეზონს? ჩვენთვის პირადად, ანუ მე ჩვენ კომპანიაზე ვილაპარაკობ, ჩვენთვის პირადად კარგი სეზონია, რადგან ყავს საკმაოდ ბევრი ახალი კლიენტი ახალ ქვეყნებში, იგივე რომ ახსენეს სინგაპური, ბათ ჰონგ-კონგი, მალაიზია, თუმცა ზოგადად დადებითად ვერ შევაფასებდი წლევანდელ წელს, რადგან არის ძალიან ბევრი პრობლემები, ან იგივე რაც ყოველ წელს მეორდება, ასე ვთქვათ, ამ ლოჯისტიკური ჯაჭვის კუთხით. შესაბამისად ამაზე არის ნამდვილად საფიქრელი, იმიტომ რომ თქვა შეიძლება დაემატოს ქუთაისში იგივე, ხო, ტერმინალი, რომელსაც შეუძლია, რომ იქიდან წაიღოს თქვა ტურისტები სხვა ქვეყნებში. ამაზე თუ არ ვფიქრეთ და უახლოს მომავალში ეს თუ არ დალაგდა გარკვეულწილად, ასევე ცოდნა არის ძალიან დიდი პრობლემა, თქვა იგივე გადაზიდვების კუთხით, თქვა ჩილედან შესაძლებელია 30 დღე ევროპაში ისე წავიდეს, მოცულო არ გაფუჭდეს, ჩვენთან უბრალოდ ტექნოლოგიურად არავინ არ ვიცით ეს როგორ გავაკეთოთ. ჩვენ გვაქვს ინფორმაცია, თუმცა პრაქტიკაზე სადმე რომ ნახოთ, ანუ არავის არ გვაქვს ამის საშუალება, თუ არ წავედით იგივე ჩილეში ან ასეთ ქვეყანაში, რომელსაც ამის პრაქტიკა აქვს. შესაბამისად ინფორმაციულ დონეზეც კი გვიჭირს, არავინ არ არის თქვათ ისეთ თქვათ ექსპერტი, რომელიც ამას გვეტყვის თქვათ რა როგორ უნდა გავაკეთოთ. ანუ ესეც ერთ-ერთი მნიშვნელოვანი პრობლემა. მითუმეტეს გაუჭირდებათ ამ კუთხით მცირე ფერმერებს, რომელსაც თქვათ იგივე შესაძლებელია ზოგიერთს არ შეეძლოს თქვათ ინტერნეტში ინფორმაციის მოძიება, ხო, თუნდაც ინტერნეტი მაინც რო გამოიყენოს. შესაბამისად ამის გამო არის, რომ უმეტესობა პრობლემა იქნება შემდეგ, მათ პრეტენზიები აქვთ იმაზე, რომ პატარა ფასად ყიდიან, იმიტომ რომ უბრალოდ არ აქვთ ინფორმაცია იმის შესახებ, თუ რა სირთულეებია ექსპორტისთვის, რა სტანდარტებია საჭირო, რამდენად ძვირი ღირს, შემდეგ რა პრობლემებია და რისკებია იმის შემდეგ, რაც თქვათ ისინი მაცივარს ჩააბარენ, შემდეგ მაცივარს ამხელა რისკი აქვს, ხო? ესმის, დავით, დიახ. შესაბამისად ეს თუ მოგვარდება, რომ გარკვეულად ინფორმაციას მივასწრებთ ამ ადამიანებს, ხო, უფრო თქვათ ერთიანად ვიმოქმედებთ თვლიანი სექტორი და არ ვიქნებით დანაწევრებულები და არ იქნება თქვათ კონფლიქტი, ხო? გაშენებული იყო ძალიან ბევრია მოცვიდა, შესაბამისად დასრულებული იყო ვიღაცა მიაწოდოს ამ ხალხს ინფორმაცია, თქვათ მოთხოვნა რამდენია ბაზარზე და ზოგადად რა ხდება. როგორც ჩანს, ფიქრობ, რომ სახელმწიფოც უნდა იყოს აქტიურად ჩართული ამ სტრატეგიის შემუშავებაში და ალბათ მეწარმეები, მეც გარკვეული ტიპის გაერთიანება უნდა მოახდინონ, რომ ერთიანად გადაჭრონ ეს პრობლემები. ძალიან დიდი მადლობა, დავით მაყაშვილი, კომპანია აგრითაჩის გენერალური მენეჯერი გვერდებოდა.